ამის შემდეგ მოდის ესეთი მომენტი, როდესაც უდაბნოში გველებმა დაუწყეს კბენა ებრაელებს და მოსემ ინძულებული იყო სპილენძის გველი აღემართა. ამასაც მოკლედ გითხრით, რას ნიშნავს ეს სპილენძის, რატო გველებმა დაუწყეს კბენა. ბრძენები ამობენ თორის კომუნატორები. რატო დაუწყეს გველებმა კბენა? მაინდამაინც გველები შეასია ღმერთმა ამ ხალხს. ისი შემოგარგებ უდაბნოში ხალხი წუწუნობდა, მაგრამ ეს ის თაობაა, თქვენ უნდა გესმოდეთ, უდაბნოში ამ ხალხს არ ჩირდებოდა საჭმელის ზრუნვა, არ ჩირდებოდა წყლის ზრუნვა. მათ ეს ყველაფერი ჰქონდათ. ისინი ამ ზეციდან იკვებოდნენ, ზეციური მანით იკვებოდნენ, კლდიდან წყალი მოდიოდა, როცა ცხოველს უყვარს. ანუ ფაქტობრივად მათ მუშაობა არ ჰქონდა. ებრაელი კომენტატორები ამბობენ, ისინი ცხოვრობდნენ როგორც სამოთხეში, ედემის ბაღში. მაგრამ გველი რა იყო? გველი, რატომ ამდენად გველი იყო? გველი იყო ზუსტად ადამიანის და ევას, როდესაც მულტითა, რომ რაც არ ქონდა, იმაზე გაამახვილა ყურადღება. და ზუსტად გველი არის ის პიროვნება უდაბნოში, რომელიც გამახვილებს იმაზე, რაც ჩვენ არ გაქვს და არა ის, რაც ჩვენ გაქვს. რაც ჩვენ არ გაქვს, იწყებ ამაზე წუწუნს. ერთის ებრაული ამდაზე არსებობს. ადამიანი არ ინდომებს იმას, სანამ სხვას არ დაუნახავს ხელში. და ეს მართალიცაა. და ამიტომაც ებრაელი კომენტატორები ამბობენ, რომ გველებს კვენა იყო ზუსტად ის, როდესაც ადამიანი დაიწყებდა წუწუნს მას და ღმერთთან წვრილმას, ო ღმერთო, ეს არა მაქვს, ის არა მაქვს, ეს არა, ამ დროს ის ადამიანი ტასასმელი არ ეხება უდაბნოში, წყალი აქვს, სასმელი აქვს, ზაფხულში მზის უდაბნოში ღმერთის ჩრდილი ფარავს, ზამთარში ღმერთის ცეცხლის აუნათებს გზას. Ну, может, полаперу пиробებში ქონდა, მაგრამ მაინც არ ყოფნა. და ამიტომ დაიწყეს წვიმა და გველი ამას ან გამოსახავს, რომ მიგითითებს იმაზე, რაც არ აქვს. რატო სპილენძის გველი? სპილენძის გველი იყო ზუსტად რომ შენ პრობლემას უნდა დაარქვა შენ სახელი. ამაზე მიუთითებს ის. განკურნება იწყება, რომელსაც შენ უწოდებ შენს სოდვას და შენ მანკიერებას და შენ სიჩუმეს სულ სახელს. ძალიან მნიშვნელოვანია დღეს ჩვენ ვამბობ შემოვიდა მოდაში რომ აი ცოდვა აღარ უწოდოთ, უწოდოთ ავანტყოფია ისა. ეს არა, არ ეკუნება მე ეს ავანტყოფილია. ანუ როდესაც სახელებს ვარქნით თავიდან სახელებს ყველაფერს, ეს არის განკურნებისაკენ წინ გადადგმული დიდი ნაბიჯი. ამიტომ ეს არის სპილენძის გველი. ანუ რამაც მოკლა იმან მოგაჩვენა. ანუ წუწუნმა მოკლა, შეცხვიტე წუწუნი. ანუ მოკლედ რო გითხრათ, ეს მომენტი არის ეს. და ეს არის ზუსტად თორის საკვირაო თავი, რომელსაც ქვია ხუკად, რომელიც